გუშინ მოვლენილ წვიმებს აღარ აგროვებენ ღელეები დღეს, ანუ ეგრე იწყება და არის ყოველთვის მინდოდა რომ სიმღერა დამეწერა მამაზე. და ჩვენ სოფელში ლაღამში არის მაცხოვრისფელი ცვალების ტაძარი, სადაც აი ჭირიანობის დროს, ჟამიანობის დროს, როდესაც სხვადასხვა ეპიდემია იყო მიზეზი ამ შიდა მიგრაციის, ვინც სოფლიდან წასვლას ვერ ახერხებდა და იმდენად სუსტად იყო, რომ არ შეეძლო გადაადგილება, ყველა აფარებდა და მოგეშსეძებდა ტაძრის ქვეშ, ანუ ტაძრის კედლებში რა. და მან რესტავრაციების დროს ხშირად იქნა ნანახი, ანუ ნამარხები იქნა ნანახი და სოფლებში, ანუ ეს მიტოვებული სახლები რამოდენიმე წლის განმავლობაში ხელშეუხებელი იყო, შემდეგ ანუ ამ სხვადასხვა სოფლებიდან შემოსული სხვა, ანუ სხვა გვარი მაგალითად, ანუ დაიკავებდა იმას და შემდეგ ანუ სანამ მერე ნელ-ნელა მოვიდა, ანუ განვითარება, მერე შეიქმნა გარკვეული უფრო ცნობიერებაც ამაღლდა და უბრალო გრიპის გამო აღარ იღუპებოდა ადამიანები ესე ხშირად რა. და ეს არის ისტორია იმაზე თუ როგორ გადავრჩით მე და მამაჩემი და როგორ დარჩნენ ისინი იქ და როგორი უდაბნოა ესე მიტოვება აყრა სახლ-კარის და ესე წასვლა სადღაც სხვადასხვა მიზეზების გამო. მიშგუმუ.